ჩვენ ვართ ყველაზე მაგიურ ადგილას, პარიზის დისნეილენდში და ვაპირებთ რომ გავსინჯოთ აბსოლუტურად ყველაფერი და ჩვენი ბავშვობის ოცნებები ავიხდინოთ, იმიტომ რომ მე პირველად ვარ დისნეილენდში. თუმცა, როგორც ყოველთვის, ამ ვიდეოსაც თავისი წესები აქვს. პირველი, უნდა გავსინჯოთ მხოლოდ უნიკალური დისნეისთვის დამახასიათებელი საჭმელი და მეორე, საჭმელი უნდა შევაფასოთ ჩვენი tier list-ით და გამოვლინოთ საუკეთესო. მაგრამ ამ ვიდეოში მე მარტო არ ვიქნები, ჩემს გვერდით იქნება ქართული YouTube-ის ყველაზე პრეტენზიული მჭამელი ბაბი, რომელთან ერთადაც დიდი ხნით ადრე დავგეგმე დისნეილენდში მოგზაურობა და განწყობის შესაქმნელად წამოსწulis წინასაღამოს დისნეის მულტფილმებსაც კი ვუყურე. ხვალ გვაქვს ძალიან დიდი დღე. მივდივართ პარიზის დისნეილენდში. თან მე ძალიან მიყვარს მულტფილმები. ყველა ვიცი ზეპირად. ანუ ჩემთვის დისნეი ეხა გეტყვი რასთან ასოცირდება რა. სკოლაში რო დავდიოდი, ნუ რა თქმა უნდა მეზისხებოდა სკოლა. აი ჩემი ბედნიერი და საყვარელი მომენტი იყო, როდესაც მქონდა სიცხე ხოლმე, ცუდად ვიყავი და ვუყურებდი დისნეის მულტფილმებს. დედა ჩემი მივლი და ჩაი შემომიტანდა კბილ მოგონებებთან ასოცირდება. სიცხესთან მაინდა-მაინც არა, მაგრამ აი მაგასთან რა. ზუსტად იმიტომ, რომ დისნეი ჩემთვისაც ბავშვობასთან და გულწრფელ ემოციებთან ასოცირდება, ამიტომ ძალიან დიდი ხნით ადრე გადავწყვიტეთ დისნეილენდში წასვლა და ამ გამოცდილების მიღება. თუმცა ძალიან გაგვიწვიმდა და ხასიათით სამინდივით მოიღუშა ამასობაში. ცოტა სირთულეები ჩემოვედით, 1 საათი რიგში ვართ და შტატივები დაგვეტოვებინეს, მაგრამ ისევ მედგრად განვაგრძობთ სიარულს, გვაწვიმს და დაგვატენდა და ჩვენ თავს გავწირავთ. უამინდობასთან ერთად საკმაოდ დიდი ბიუროკრატიის გავლაც მოგვიწია. ჩვენ დისნეილენდში შტატივებით შესვლის უფლება არ მოგცეს და დაგვატოვებინეს, რაც რამდენიმე საათში პრობლემა გახდება, მაგრამ ჯერ ეს არ ვიცით. ვერ შევდივარ დისნეილენდის პარკში, იმიტომ რომ ერთი პარკი გქონდა ნაყიდი და შემთხვევით წეღან უოლტ დისნეის პარკში შევაბიჯეთ და გამოვედით მალევე, მაგრამ თურმე ჩვენი ტიკეტი აღარ არის ვალიდური, ამიტომ ეხლა ვდგავართ რიგში ისევ რომ შევიდეთ იმ პარკში, სადაც გვინდოდა. დისნეილენდში ორი პარკია, უოლტ დისნეის პარკი და დისნეის მთავარი პარკი. ჩვენ მხოლოდ დისნეის მთავარ პარკში გვინდოდა შესვლა და ბილეთიც შესაბამისი გქონდა ნაყინი. მაგრამ რადგანაც უოლტ დისნეის პარკში შევედით, შესწომა გვაპატიეს და თავიდან აღარ გვაყიდინეს ახალი ბილეთი. ამიტომ ეს დაბრკოლებაც მალევე გავიარეთ და შევედით იმ პარკში, სადაც გვინდოდა და დაგვხვდა საოცარი სანახაობა. დისნეილენდის პარკში არის მთავარი სანახაობები და ყველაფერი არის ჯადოსნურად მორთული. მოკლედ საოცარი მაგია ტრიალებს. არ ვიცი მარტო მე ვარ მარტივად გასახარებელი ადამიანი თუ ზოგადად მართლა ასეთი მაგიური იყო ყველაფერი, მაგრამ ლამაზად მოხატულმა შენობებმა, ჩემი ბავშვობის პერსონაჟებმა, დისნეილენდის სასახლემ და ბავშვების ჟიამმა მეც კი ამიჩუყა გული. გული მიჩუყდება. აი მაგარია. მეწირება. აუ, კაია რომ წამოვედით. და კაია. მე მგონი დროა უკვე ჩვენ დავიწყოთ ჭამას მა. ამასობაში მოგხვდა კიდეც, რადგანაც ბაბი დილიდანვე ვაშიმშილე, რომ დისნეილენდში განსაკუთრებული საჭმელები გვეჭამა. ამიტომ თუ არ გინდათ რომ თქვენც გაშიმშილოთ, ეს ვიდეო დაალაიქეთ, მე გამომიწერეთ და შემიყვარეთ. ჩვენი პირველი შენაძენი არის მიკი მაუსის ფორმის სენდვიჩი. ძალიან დიდია. ორი არის პრეცელისგან გაკეთებული და შიგნით არის ham and cheese, მოკლედ რა. გავაკეთეთ პირველი კვეჩა. არ არის ძალიან რაღვართაოლებელი, ძალიან მშრალია და ცოტა გული მაქვს დაწყვეტილი, მაგრამ ბაბისაც გავუსინჯავთ. ისე ეზღირდა 10 ევრო და 50 ცენტი, რაც საკმაოდ მაღალი ფასია ესეთი სენდვიჩისთვის. ბაბის სენდვიჩი არის ყველით და ბოსტნეულით და ნახოთ ერთი მოეწონება თუ არა. სანგემრიელია, უბრალოდ соусები აკლია რა. ყველი და ბოსტნეული მე ძალიან მიყვარს. პრეცელის პურიც უბრალოდ მშრალი არის ძალიან. დისნეის საჭმელზე დიდი მოლოდინი არც მქონია, მაგრამ მაინც იმედ გამოცრუებელი სენდვიჩით გავხსენით ვიდეო. ამიტომ ჩვენს tier list-ში მიკი მაუსის სენდვიჩი წავად სუდებში. მამიძრალია. ჩვენი მაგიის პოვნას ვაგრძელებთ და საუკეთესო დისნეის საჭმელის აღმოჩენას. აუ, რაღაც ტკბილი მაგვინდა. რატატუის თაგვიაზეს რა საყვარლობა. ჩემი სანტა კლაუსის დონატი. So cute. Thank you. ჩვენი შემდეგი ლოკაცია არის Cable Car Bake Shop. მე ვიყიდე სანტას დონატი, რომელიც არაჩვეულებრივად გამოიყურება და ქალბატონმა ბაბი მიიყიდა მიკის ხუქი. შოკოლადის კრემი აქვს და არა შოკოლადი თვითონ. სანტას კამარი მოვაჭამოთ. გლაზური გემრიელია. იცი რა, მეგობრებო, ეს დონატი არის კარგი დონატი. ეს დონატი ღირდა 6 ევრო. ეხლა გავსინჯოთ მიკის ხუქი. გონია რომ გემრიელი უნდა იყოს, რა. გემრიელად გამოიყურება. თან cute ფორმა აქვს. ეს და ეს ერთად ღირდა 9 ევრო. მიდარი რა. მომიტეხე გემრიელიც არ არის. გემრიელია. უბრალოდ აი ცუდი შესრულება. ცომი რო დადო გემრიელი, ჩააყარო შოკოლადები და დაელოდო სიყვარულის ენერგიით, როდის გამომწყვება. ეგეთი გებო ზუსტად. ოთახის ტემპერატურით გამომწყვარს გავს.
მწყარი არ არის. არა გემრიელი, ამიტომ მინდ. ყავართ Disney-ის პრინტით რო არის. ჩვენი ამ ვიდეოს მიზანი ის იყო, რომ ყველა განსხვავებული საჭმელი გაგვესინჯა Disneyland-ში, მაგრამ აქაურ დეკორაციებსა და დეტალებს თვალს ვერ წყვეტდით. არ ველოდი, რომ ზამთარში და მით უმეტეს წვიმაშიც კი აქაურობა ესეთი ლამაზი და ზღაპრული იქნებოდა. ნახეთო, სხვა არ ვეღატავებ. მე რა რომ ფეიკია ჩემსავი. საიდან ათოვებენ? სამაგარია. სანამ ბაბი ელოდება მიკი მაუსი ძალიან მჭყვიალა შოუს, მანამდე მე გადავწყვიტე რომ მიკი მაუსის დარიჩინის ქუქები ვიყიდო. მე მგონი გაუთავდათ და მინი მაუსი მეტი აღარ არის. მე კიდე მინი მაუსი მინდა და ეხლა ამ ბავშვებით ვიტირე. Thank you so much. Thank you. Have a good day. ჩვენი შემდეგი მსხვერპლი არის მიკი მაუსის დარიჩინის ქუქი. ეს დარიჩინის ქუქი ღირდა 7 ევრო და თან ჩვენ ველოდებით მიკი მაუსის შოუს და შემეზე ძალიან აიკონიკია. ოღონდ ესე მგონია 1 წელია იმ დახლზე უდავთ. ისეთი ქვასავით არის. არა, წამლის გემო აქვს. ძალიან ცუდია. ძალიან ცუდია. აი, ძალიან ცუდია. ეს არის Walt Disney-ის შერცხვენა და თავის მოჭრა. ამიტომ tier list-ში ნაგვის ყუთში განთავსდება. გადასაგდებია. ძალიან დავიგრუზე, აი ძალიან ასეთი მიდგასროების შემდეგ გადავწყვეტე მიკი მაუსის შოუს დავსწრებოდი ხასიათის გასაუმჯობესებლად. ოპა, დრამების სხვა მესისე მგონი ვიხილავთ. სად უნდა დავდგეთ არ ვიცი ნამდვილად. და ყველა შამპანიურითაა და რა ხდება? მგონია ქედანაც დავინახავთ, ხო? ხედავ? მე ვერ ვხედავ. აბა, ბავშვებს გადავეფაროთ, ვერაფერს გვეტყვიან. რამდენი ხალხია, ხო არ გადავ. აი, უზომოდ დიდი რიგებია, მთელი Disneyland-ი აქ არის. აი 20 წუთიანი ლოდინის შემდეგ მიკი მაუსიც გამოჩნდა სხვადასხვა Disney-ის პერსონაჟებთან ერთად და იმის მიუხედავად რომ ათასობით ადამიანი გვეფარებოდა, ხალისიან მოხდს ჩვენ ჩეუერთდით და კარგ ხასიათზე დავდეგით. თან ჩემს კარგ ხასიათს ბაბის თავდადებას ძალიან უწყობდა ხელს, ამიტომ იმსახურებს გამოწევას და ბაბის გამოსპამოთ რომ მე მეგობროს, ოკეი? ახლა ვართ პატარა იტალიაში, პიცერია ბელანოტაში და უნდა გავსინჯოთ მიკი მაუსის პატარა პიცა. წავედით. ჩვენი კამერამენი შემოუშვათ. აუ, მე მგონი აქ უნდა დამეჯავშნა. ეს პიცერია Disney-ის მულტფილმის ლედი და მაწანწალას მოტივებზეა შექმნილი და ყველა დეტალი და დეკორაცია თავს ჩვენს ამ ზღაპრის გმირებად გვაგრძნობინებს. თან ზამთრის უსხში ამდენი სიარულის შემდეგ ჩამოჯდომა და გათბობა ნამდვილად არ გვაწყენდა. ჩვენი შემდეგი საჭმელი არის მიკი მაუსის ფორმის პიცა. აი ესეთი საყვარელი. და ჩვენ ვიყიდეთ ბავშვების მენიუდან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჭამა არ გვინდოდა. ეს არის 10 ევროიანი მენიუ და მენიუში შედის ერთი პიცა, ხველი, სალათი და დრესინგი. წყალიც მოყვება. მოკლედ, აქ ყველაზე რაციონალური ფასები იყო ჩემი აზრით რა. 1, 2, 3. ეს კაი ხმელია. დიდი ყანი ვღეჭავ. ეს ის იგებო, გაყინული პიცები რო იყიდება. სომებს ალბათ ყინავენ მიკი მაუსის ფორმებზე და შეიძლება კაი 1 წლის გაყინული სომით შეგვხვდა, ჰა? ეგეთი თუდიც არ არის. აი ეს გასინჯე. ეს მიმაგრებ. ეს თქვენ გინდათ? არა. თუ კრაწუნა ადგილებს შემოვაცლით და დავტოვებთ არაფერს, გემრიელი იქნება. ბედნიერები ვართ ყველანი, განსაკუთრებით ბავშვები. ნელ-ნელა უფრო და უფრო აცივდა, ჩვენც გავიყინეთ და ნელ-ნელა ალკოჰოლისკენ გავაპარეთ თვალი. ჩვენ ძალიან შეგვცვიდა ამასობაში. უნდა ვიყიდოთ ცხელი გლინტვეინი და ცოტა ჩავითბოთ სული. მეთქი. ესეც ჩვენი 6 ევროიანი ცხელი ღვინო. აი, ეხა პირველი ყლუპი. აუ, ცანგემრიელია. საუკეთესო რომი არის, რაც დღეს აქ გავსინჯე მართლა. თან რაც უფრო გრილდება, ცხელი სასმელი უფრო ასწორებს და თან მართლა ძალიან გემრიელი გლინტვეინია. პირველი პროდუქტი, რომელიც ძალიან კარგია, ისეთი Walt Disney, რომ თავის ფილმს ჩაუჯდებოდა აი ამ ღვინით. აუ, რა მძიმე სუნი აქვს. აუ, რა ზენაზები, გოგო დალი. აუ, ძალიან გემრიელია. ყოჭო. შემდეგი ჩვენი ინტერესის ობიექტი ფიფქიას მოწამლული ვაშლები გახდა. Disney-დან ისე ხوار წავიდოდით, რომ რაღაც კარამელიზირებული უტკბილესი ვაშლები არ გვეყიდა. თან ის ვაშლი, რომელმაც ფიფქია მოწამლა. ნახეთ რა ლამაზია. მოიცა ფიფქია. ალბათ სუსტად იცით, ვისაც ვაჭმევ ხა ამ მოწამლულ ვაშლს. იმედი არ მოიწამლებით. ვერ ყვეჭსმა. ბეჭა. რა ჩაუკბიჩო. ძალიან ბევრი წვალებისა და 5 კბილის დატოვების შემდეგ ძლივს ჩავკბიჩე. ვიცი რა, გემრიელია. ძალიან გემრიელია თუ ჩაუკბიჩე და თუ გადარჩი.
მაგრარია. Walt Disney ამაყებდა ამით. შემდეგ ვნახე, რომ ერთ-ერთ ატრაქციონს მხოლოდ 5 წუთი ჭირდებოდა და მინდოდა ისე არ წამოსულიყავი Disneyland-დან, რამე ატრაქციონზე მაინც არ დამჯდარიყავი. შესაბამისად, აი ამ ატრაქციონზე მოვედით. სხვადასხვა ქვეყნის ენაზე არის დაწერილი გამარჯობა და უნდა საქართველოს ნახო, აქ გერმანია წერილი. მე მგონი საქართველოს ვერ ნახავ. რუსული ვიპოვეთ, მაგრამ ქართული ვერა. ამდენი ჭამასმის შემდეგ ცოტა მსუბუქად დავასრულოთ საღამოს სნეკით და თან ძალიან მაგარ შოუს უნდა ვუყუროთ და პოპკორნის გარეშე მაგ შოუს ყურება არ გამოვა რა, გამიგეთ. რადგანაც წეღან მინი მაუსის ქუქები ვერ ვიყიდე, ახლა ვიყიდი მინი მაუსის პოპკორნს. Yay! It's okay? Thank you. ჩვენი Disneyland-ის პოპკორნის ხვანაირად გემრიელია. არა, მართლა ხვანაირად გემრიელია. მოიცა ცხარია. ტრუფელით არის. ეს ღირდა 6 euро. ყველაზე ძვირიანი პოპკორნია ჩემს ცხოვრებაში. ვიყოთ ძალიან რეალურები. გემო კაი აქვს, მაგრამ ხრაშუნა არ არის. ხრაშ. საბოლოოდ ჩვენი მთავარი მიზანი ავისრულეთ ამ ვიდეოში. გავსინჯეთ Disney-ის ყველა განსხვავებული საჭმელი და საუკეთესოც გამოვავლინეთ. თუმცა ვიდეოს დასაწყისში რომ ვახსენე, შტატივების შემოტანა აგვიკრძალეს და საღამოს ეგ პრობლემა გახდება, მეთქი გახდა. იმის მიუხედავად რომ გვეგონა ვიდეოს მაგივრად დავასრულებდით ფეიერვერკების ყურებითა და ბავშვობის ოსნების ახდენით, სამწუხაროდ ამჯერად მაგას ვერ დავესწარით, თუმცა დავესწარით სხვა შოუს, რაც ძალიან ემოციური იყო ასევე. ვიდეოს მაინც პოზიტიურ ნოტაზე დავასრულებ და იმის მიუხედავად რომ ჩემი ბავშვობის ოცნება ჯერ ვერ ავიხდინე, ეს იქნება мотиваცია რომ შემდეგში წავიდე სხვა Disneyland-ში და იქ ავიხდინო ჩემი ოცნება. იქნებ შანხაიში ან ტოკიოში, რა ვიცი. და შენ თუ კიდევ აქამდე მიყურებ, მაშინ წითელი ვაშლის ემოჯი დამწერე კომენტარებში.